დღეს ისინი ფორბსის მილიარდერთა სიის სათავეში არიან. მათ აქვთ მომგებიანი და განვითარებადი ბიზნესი და გავლენას ახდენენ იმ ქვეყნების ცხოვრებაზე, სადაც ცხოვრობენ და საქმიანობენ. თუმცა ამავე დროს ისინი ძალიან განსხვავდებიან ერთმანეთისგან. პირველზე ამბობენ, რომ მან თავად შექმნა საკუთარი ბიზნეს-კარიერა, მეორემ კი ეს მემკვიდრეობი და სავარაუდოდ არც თუ ისე კანონიერად მოახერხა. ამის მიუხედავად, ორივეს აქვს დიდი ბიზნესი და ბიზნეს-საზოგადოებაში ნიჭიერი მენეჯერის რეპუტაციით სარგებლობს. ეს არის მარკ კიუბანისა და ისაბელ სანტუშის დიდი ბიზნესი რადიო პალიტრისა და პალიტრა TV-ს ეთერში. მე ვარ გიორგი კალანდაძე, გამარჯობა. ბანკირი ეს არის ადამიანი, რომელიც გათხოვებს ქოლგას კარგამინთში და წაგართმევს მაშინ, როცა წვიმს. მარკ ტოინი, ამერიკელი მწერალი. სანამ მილიარდერი გახდებოდა, მან რამდენიმე პროფესიაში სცადა ბედის. მონაცემების ოპერატორიც იყო, ბარმენიც, გაყიდვების მენეჯერიც, მაგრამ მალევე მიხვდა, რომ ვერ ეწყობოდა დირექტორებს და თავად გახდა საკუთარ კომპანიაში სხვების დირექტორი. დღეს მსოფლიოს უმდიდრესთა შორის ის 3 მილიარდი დოლარით 602 პოზიციას იკავებს. მარკ კიუბანი 1958 წლის 31 ივლისს ამერიკის ქალაქ პიცბურგში დაიბადა. მისი წინაპრების გვარი იყო ჩაბენისკი, მაგრამ მას შემდეგ, რაც მარკის წინაპრები ევროპიდან ამერიკაში გადასახლდნენ, მათ გვარი შეიცვალეს. მარკმა ბავშვობა პიცბურგის ახლოს პატარა ქალაქში გაატარა. მამამისი ნორტონ კიუბანი ავტოსახელოსნოში მუშაობდა. მარკი 12 წლისა იყო, როდესაც პირველი ბიზნეს იდეა მოვიდა თავში. გადაწყვიტა ნაგვისთვის განკუთვნილი პარკების გაყიდვა და შეგროვილი ფული საკალათბურთო ფეხსაცმლის ყიდვა. მალე მისი ასორტიმენტი გაიზარდა და პარკებს მისალოცი ბარათები, ჟურნალები და ლუდი დაემატა. თინეიჯერ მარკს მუშაობა ნამდვილად არეზარებოდა და საკმაოდ სწრაფად მან ბარმენობაც მოასწრო და ცეკვის ინსტრუქტორობაც. მეტიც, როდესაც კოლეჯში სწავლობდა, თავად იხდიდა სწავლის საფასურს და მას მარკების გაყიდვით ახერხებდა. 1981 წელს მარკმა ინდიანას უნივერსიტეტი დაამთავრა სავაჭრო სამრეწველო საქმიანობის მართვის მენეჯერის ბაკალავრის ხარისხით. უნივერსიტეტის დასრულების შემდეგ მარკი მშობლიურ პიცბურგში დაბრუნდა და სამუშაოდ მელონის ბანკში მოეწყო. იმ დროს ადგილობრივი მცირე ბანკები ჯერ კიდევ ახორციელებდნენ დოკუმენტ ბრუნვას ქაღალდზე. მელონის ბანკში არსებობდა სპეციალური სამსახური, რომლის თანამშრომლებსაც მონაცემები ქაღალდიდან კომპიუტერში შექონდათ. მარკიც ერთ-ერთი ასეთი კლერკი იყო. მისი თანატოლები კმაყოფილები იქნებოდნენ, რომ სამუშაოდ მელონის ბანკში რომ მოწყობილიყვნენ, მაგრამ მარკს მალე მობეზრდა იქაურობა. ის საქმეს მექანიკურად კი არ ასრულებდა, არამედ მუდამ იჩენდა ინიციატივას და ხელმძღვანელობის სახელზე შრომის გაუმჯობესების შესახებ წერილებს წერდა. ერთ-ერთ ინტერვიუში მარკმა ასე მოიგონა მელონის ბანკში გატარებული პერიოდი. მე ხშირად ვგზავნიდი წერილებს ბანკის აღმასრულებელ დირექტორს. ერთხელ მე ჟურნალიდან ამოვჭერი სტატია, სადაც ეწერა, თუ როგორ შეიძლება კორპორაციებმა ეკონომია გააკეთონ, თუ კი არ გადაიხდიან სოციალურ შემწეობებს. აღმასრულებელმა დირექტორმა მადლობის წერილით მიპასუხა. მალე ინიციატივიან ახალგაზრდა მეგობრებს ახალწოლთა კლუბი დაარსა, რომლის შეხვედრებზეც ის ბანკის ხელმძღვანელებს იწვევდა. მათ საშუალება ჰქონდათ ბანკის ახალგაზრდათაობას არაოფიციალურ გარემოში შეხვედროდნენ და ისინი ახლოს გაეცნოთ. ერთ ინიციატივას კი მეორე მოყვა, მარკმა ბიულეტენის გამოშვება დაიწყო, რომელშიც ის ბანკის თანამშრომლებს მიმდინარე პროექტების თაობაზე აწვდიდა ინფორმაციას. თავდაპირველად საქმე თითქოს კარგად მიდიოდა და ბანკის ხელმძღვანელიც კმაყოფილი ჩანდა, მაგრამ ჩვენიერ დღეს მან ახალგაზრდა თანამშრომელი კაბინეტში იხმო და ინიციატივების გამოჩენა კატეგორიულად დაუკრძალა. მარკი მიხვდა, რომ მისი კარიერა მელონის ბანკში დასრულდა და სამხასახური დატოვა. მომდევნო რამდენიმე თვე მარკ კიუბანმა ინდიანაში გაატარა. 1967 წელს მან გეზი დალასისკენ აიღო. ტეხასის ამ ქალაქის შესახებ მარკს მეგობრებმა უთხრეს, რომ სამუშაო ადგილს იშოვიდა. დალასელი ქალბატონები კი ულამაზესები არიანო. ხოდა მარკსაც ბევრი არ უფიქრია და თავისი ძველი Fiat X19 დალასისკენ გაემგზავრა. მანქანა იმდენად ძველი იყო, რომ ყოველ 60 მილში მარკს შეჩერება და ზეთის დამატება უწევდა. დალასში მარკი ბარმენად მოეწყო. თავისუფალ დროს ის უკეთეს სამსახურს ეძებდა. მალე ის დაიბარეს გასაუბრებაზე კომპანიაში იურ ბიზნეს სოფტვარი, რომელიც კომპიუტერებისთვის პროგრამულ უზრუნველყოფას ყიდდნენ. იმ დროს მარკი დამოუკიდებლად სწავლობდა პროგრამირებას. გასაუბრებამ წარმატებით ჩაიარა და მარკმა გაცილებით მაღალანაზღაურებადი სამსახური იშოვა. მარკს შეპირდნენ $18,000 ჯამაგის წელიწადში პლუს საკომისიოს. მე ბედნიერი ვიყავი. ეს იყო საგზნობის შემოსავალი ჩემთვის, რაც ყველაზე მნიშვნელოვანი იყო, ვითვისებდი გაყიდვების უნარებს და ვსწავლობდი, როგორ შემედგინა კლიენტთა ბაზა, აღნიშნა მარკმა ერთ-ერთ ინტერვიუში. ცხრათვის თავზე მარკმა $15,000 შეკვეთა გააფორმა და მიიღო საკომისიო $1,500 ოდენობით. მისთვის ეს თანხა მთელი სიმდიდრე იყო.
პირველი რაც მან გააკეთა ის იყო რომ სხვა ბინაში გადავიდა. ძველ ბინაში მას არც საწოლი ჰქონდა, არც კარადა და იატაკზე ეძინა. სულ ბინაში 6 ახალგაზრდა კაცი ცხოვრობდა და ბინის პატრონს $750 უხდიდნენ. თუმცა მისი პირველი დიდი წარმატება პირველი დიდ წარუმატებლობად იქცა. ინიციატივიანი ახალგაზრდა კომპანიის დირექტორმა აითვალწუნა და მალე სამსახურიდან დაითხოვეს. ერთ-ერთ ინტერვიუში მარკი ასე აღწერს თავის ყოფილ დირექტორს. ის ცდილობდა დირექტორის როლი ზუსტად შეესრულებინა. მაგალითად, იცოდა კლასიკურ კოსტუმებს, მაგრამ მას ჰქონდა ერთი დიდი ნაკლი. არ მუშაობდა და არც არასდროს იჩენდა ინიციატივას. ეს დირექტორი ჩემი მასწავლებელი გახდა, მაგრამ იმიტომ კი არა რომ მისგან რამე ვისწავლე. არამედ დღემდე ვაკეთებ საწინააღმდეგოს იმისას, რასაც ეს ადამიანი მოიმოქმედებდა. ეს უკვე მეორე შემთხვევა იყო, როდესაც საკუთარმა ინიციატივებმა მარკ კიუბანი ქუჩაში დატოვა. სწორედ მაშინ გადაწყვიტა მან საკუთარი საქმის დაწყება. ბოლოს და ბოლოს დასაკარგი მაინც არაფერი ჰქონდა. მომავალ ბიზნეს პარტნიორად მარკმა ის ადამიანი აირჩია, რომელმაც მას 15,000-იანი შეკვეთის განხორციელება ანდორის გამოცდის სამსახურიდან დაითხოვეს. მალე მარკმა ჩამოაყალიბა კომპანია მიკროსოლუშენსი, რომელიც პროგრამული უზრუნყოფის პროდუქტებს ყიდდა. ახალ პოზიციაზე მარკი იყო კომპიუტერების სფეროში კონსულტანტი, ასევე ყიდდა პროგრამულ უზრუნველყოფას, ატარებდა ტრენინგებს და აწყობდა კომპიუტერებს. გარდა ამისა, წერდა საკუთარ პროგრამებს. მან შეისწავლა Microsoft-ი და Lotus-ი. ერთხელ მან Austin-ში მივლინებისას ახალგაზრდა გაიცნო, რომელთან ერთადაც ბიზნესის განვითარების საკითხები განიხილეს. ახალგაზრდებმა ერთმანეთს საკუთარი მოსაზრებები გაუზიარეს და მომავალ საქმიანობაში წარმატებას უსურვეს. ახალგაზრდას მაიკ დელი ერქვა. კლიენტს არასოდეს არ უნდა უთხრათ, თქვენ გინდათ რომ პროგრამამ იმუშაოს? უპრობლემოდ, ასეთი გამოცდილება მიიღო მარკმა თავისი ყოფილი სამსახურიდან. 1990 წელს მარკის კომპანიამ $30 მილიონი შემოსავალი მიიღო. მისი ფირმის დევიზი ასე ჟღერდა: ნებისმიერი კაპრიზი თქვენი ფულით. მარკის კომპანია კონკურენტმა ფირმამ შეიძინა. $30 მილიონი საკმარისი თანხაა საიმისოთ, რომ სიცოცხლის ბოლომდე მხოლოდ საბანკო პროცენტებზე იცხოვროთ. თუმცა მარკს ახალი ბიზნესის დაწყების სურვილი ჰქონდა. 1995 წელს ახალგაზრდა მილიონერმა, რომელმაც ფული კომპიუტერულ ინდუსტრიაში გააკეთა და კალათბურთით ერთობოდა, თავისი ორი გადაცემის გაერთიანება გადაწყვიტა. ერთ მეგობართან ერთად მარკმა დააფუძნა კომპანია აუდიონეტი, რომელიც აერთიანებდა მის ინტერესს სტუდენტური კალათბურთისა და ინტერნეტით მაუწყებლობას. მალე აუდიონეტი ვებგვერდად broadcaster.com-ად გარდაიქმნა. საკუთარ საიტზე კომპანია ანთავსებდა ვიდეო და აუდიო ფაილებს და აქცენტს სპორტულ მოვლენებზე აკეთებდა. გარდა ამისა, მოისმენდით გადმოცემებს სასამართლო პროცესიდან ბილ კლინტონსა და მონიკა ლევინსკის საქმიანობის თაობაზე. ეს იყო ერთიანი პორტალი, სადაც მომხმარებელს ყველა ახალი ამბავის ნახვა და მოსმენა შეეძლო. პერიოდულად კომპანია ყიდდა სარეკლამო როლიკებისთვის ადგილს საეთერო ბადეში. დირექტორი კიუბანი სრულებითაც არ გავდა თავის ყოფილ ხელმძღვანელებს. ამბობენ, რომ კომპანიის ამოქმედებიდან ძალიან მალე მან თავის თანამშრომლებს გამოუცხადა: ჩვენ ან მილიონერები გავხდებით, ან უმუშევრები, მაგრამ დარჩებით მეგობრებად. მალე broadcast.com-ში უკვე 300-ზე მეტი ადამიანი საქმიანობდა. 1999 წლის მეორე კვარტალში კომპანიის შემოსავალმა $13.5 მილიონი შეადგინა. იმავე წელს broadcast.com-ი Yahoo მიიყიდა და მასში $5.9 მილიარდი გადაიხადა. უშუალოდ მარკმა თავის ანგარიშზე $2.5 მილიარდზე მეტი დაადო. მალე მარკმა დალაში 24000 კვადრატული მეტრის ფართობის მიწა იყიდა. შემდეგ შეიძინა თვითფრინავი Gulfstream 5 $521 მილიონად. მესამე კი რაც მან იყიდა საკალათბურთო კლუბი Dallas Mavericks იყო, რომელშიც მან $280 მილიონი გადაიხადა. ამ შენაძენით 40 წლის მარკ კიუბანი კალათბურთის ნაციონალური ლიგის გუნდის ყველაზე ახალგაზრდა მფლობელი გახდა. მიუხედავად იმისა, რომ მის შესაძლებლობებში როგორც კარგი მენეჯერისა ეჭვი არც არასდროს შეპარვია, საკალათბურთო გუნდის ყიდვა უფრო ახირებას გავდა, თუმცა მალე გამოვლინდა, რომ კიუბანს გუნდი ბიზნესის საკეთებლად სურდა. მასში ინვესტიციის განხორციელებით დალას მავერიქსი ლიგის ერთ-ერთი ფავორიტი გახდა. კიუბანი ერთადერთი მილიარდერია, რომელიც საკუთარი გუნდის თამაშებს გულშემატკივრებთან ერთად ადევნებს თვალს. მე კალათბურთი ძალიან მიყვარს და თამაშს იმიტომ ვესწრები მძიმე სამუშაო დღის შემდეგ განვიტვირთო. მე კლუბი მხოლოდ იმიტომ ვიყიდე, რომ შემდეგ სიამოვნება მივიღო. აღნიშნა კიუბანმა ერთ-ერთ ინტერვიუში. რა შეეხება მარკ კიუბანის პირად ცხოვრებას, ის 2002 წელს დაქორწინდა ტიფანი სიოვარძე, რომელიც სარეკლამო სააგენტოში გაყიდვების დირექტორად მუშაობდა. წყულს 3 შვილი ჰყავს. ისინი ცხოვრობენ დალაში, უზარმაზარმამულში, რომის საერთო ფართობიც 24000 კვადრატული მეტრია. მის შეძენამ მარკ კიუბანს $13 მილიონი დავუშვა. ერთხელ მარკს კითხეს,
დაისახლებინა ის ბიზნესმენები, რომლებიც მის პატივისცემას იმსახურებენ. სავარაუდოდ ბილ გეიცი და ლარი ელისონი აღნიშნა მანმა დაზინა, რომ ძველი სკოლის ბიზნესმენების საქმიანობას განსხვავებულად აწარმოებდნენ. რეკლამის შემდეგ ვისაუბრეთ ბიზნეს ვუმანზე, საქმიან ქალბატონზე, რომელიც დღეს აფრიკის ყველაზე მდიდარ ბიზნესმენთა შორის არის, თუმცა ღა მისი ბიზნესი ძირითადად დაფუძნებულია კორუფციასა და ძალაუფლებაზე. მისმა მშობლებმა ერთმანეთი ბაქოში, საბჭოთა აზერბაიჯანის დედაქალაქში გაიცნენ, სადაც ანგოლელი სტუდენტი ჟოზე ედუარდო დუ სანტუში ნავთობისა და გაზის ინსტიტუტში სწავლობდა. სწორედ ბაქოში გაიცნო მან თავისი პირველი მეუღლე ტატიანა კუკანოვა. მალე წყვილს ქალიშვილი შეეძინა, რომელიც რამდენიმე ათეული წლის შემდეგ აფრიკის უმდიდრესი ქალბატონი გახდა. უმდიდრესი აფრიკელი ქალბატონი ისაბელ დუშ სანტუში 1973 წელს ბაქოში დაიბადა. მამამისი წლების მანძილზე ანგოლის უცვლელი ლიდერი ჟოზეფ ედუარდო დუშ სანტუში გახლდათ. დედამისი ბაქოელი ტატიანა კუკანოვა, რომელმაც თავისი მომავალი მეუღლე საბჭოთა აზერბაიჯანის დედაქალაქში გაიცნო. იმხანად ჟოზე ედუარდო ბაქოს ნავთობისა და გაზის ინსტიტუტში სწავლობდა. რამდენიმე თვეში ბაქოში დაიბადა ისაბელი. როდესაც წყვილი ანგოლაში დაბრუნდა საცხოვრებლად, პატარა ისაბელი ანგოლის დედაქალაქის ლუანდის ერთ-ერთ სახელმწიფო სკოლაში მიაბარეს სასწავლებლად. მალე ისაბელის მშობლები გაიყარნენ. როგორც ამბობენ, ტატიანა ვერ შეეგუა მეუღლის გაუთავებელ ხალხს და განქორწინება მოითხოვა. ჟოზე ედუარდოს ცხოვრებაში მალე სხვა ქალი გამოჩნდა. ტატიანა კუკანოვა კი საცხოვრებლად მცირეწლოვან ისაბელთან ერთად ლონდონში გადავიდა საცხოვრებლად. დღეს ტატიანა აქტიურად მონაწილეობს ერთადერთი ქალიშვილის, სამი შვილის აღზრდის საქმეში. დღეს ისაბელს პოლიტიკური ოპონენტები და არაკეთილ მოსურნეები ანგოლის პრინცესად მოიხსენიებენ. თუმცა როგორც მისი მეგობრები ამბობენ, სკოლაში ისაბელი მორცხვი გოგონა იყო და თანატოლებთან თამაში ნაკლებად უყვარდა. თანაც მას სურდა, რომ დაემალა საკუთარი წარმომავლობა და ედუარდო დუშ სანტიუშთან საკუთარი ნათესაობა. არადა 6 წლიდან გოგონა პრეზიდენტის სასახლეში ცხოვრობდა, რადგან მამამისი 1979 წლიდან ანგოლას პრეზიდენტი გახდა. ედუარდო დუშ სანტუში ანგოლის სათავეში ხანგრძლივი სამოქალაქო ომის შედეგად მოვიდა. როგორც დასავლური მედია წერს, იმ დროს დუშ სანტუშის ოჯახში განსაკუთრებული ფოფუნები თანამდვილად არ ცხოვრობდნენ. ისაბელის ბავშვობისას ანგოლის ეკონომიკა კრიზისში იყო, რაც გამოწვეული იყო გაუთავებელი სამოქალაქო ომებითა და პრეზიდენტის სოციალისტური პოლიტიკით. თუმცა ისაბელისა და მისი და-ძმებისთვის, რომლებიც პრეზიდენტ დუშ სანტუშს სხვადასხვა ქალებისგან ჰყავდა, ანგოლაში არსებული რთული პოლიტიკურ-ეკონომიკური მდგომარეობა არ არსებობდა. მაგალითად, იზაბელმა სწავლა ლონდონში სამეფო კოლეჯში განაგრძო, სადაც დედამისი ცხოვრობდა. 1992 წელს ანგოლაში ისევ ატყდა სამოქალაქო დაპირისპირება. ამჯერად ომის ეგო ლონდონამდე მიაღწია. ბრიტანეთის დედაქალაქში ისაბელს ფიზიკური განადგურებით დაემუქრნენ და ისიც მშობლიურ ანგოლაში დაბრუნდა. 1990 წლებში პრეზიდენტ დუშ სანტუშის ეკონომიკური კურსი შეიცვალა და ტრადიციული მარქსიზმ-ლენინიზმიდან ქვეყანა მრავალპარტიულობასა და საბაზრო ეკონომიკაზე გადავიდა. პრეზიდენტმა პირადად მიიღო ზომები ქვეყნის ეკონომიკის ლიბერალიზაციისა და მცირე და საშუალო ბიზნესის მხარდაჭერაზე. მას შემდეგ აფრიკის ეს უღარიბესი ქვეყანა ეკონომიკურ ზრდას განიცდის. 2011 წლებში ეს ძირითადად გამოწვეული იყო ნავთობის მოპოვებით, ყოველწლიურად 1.8 მილიონი ბარელით დღეში. ბიუჯეტის შემოსავლები ათობით მილიონი დოლარით განისაზღვრა, თუმცა რიგითი ანგოლების ცხოვრების დონეზე ამას დიდი გავლენა არ მოუხდენია. ქვეყნის მცხოვრებთა დიდი ნაწილი დღეში $2-ზე ნაკლები შემოსავლით ცხოვრობს, მათი 10% კი არსებობისთვის იბრძვის. საერთაშორისო სავალუტო ფონდის მონაცემით 2007-10 წლებში სანავთობო შემოსავლიდან $32 მილიარდი ოდენების შემოსავალი გაუჩინარდა. სწორედ ამ დროს გამოჩნდა აფრიკის დიდი ბიზნესის არენაზე კონტინენტის მომავალი უმდიდრესი ადამიანი ისაბელ დუშ სანტუში. თავისი პირველი საქმიანი გამოცდილება მან ლუანდას რესტორანსა და ბარში მაიამი ბიჩში მიიღო. ამ დაწესებულების მეპატრონე ვინმე რუი ბარატა ანგოლას სანიტარულმა სამსახურმა და საგადასახადო ინსპექციამ შეაწუხა. პრობლემის მოგვარების მიზნით მან საკუთარ ბიზნესში ანგოლის პრეზიდენტის უფროსი ქალიშვილი მიიწვია და მეწილეობა შესთავაზა. რუი ბარატას ხერხმა გაჭრა. მას შემდეგ არავინ მისულა მასთან სახელმწიფო ორგანოებიდან. ანგოლის პრინცესამ ამ საქმიდან ერთი დასკვნა გამოიტანა. მისი გვარი ბიზნესის კეთებისას შეუდარებელია.
ანგოლა ალმასების მოპოვების ბიზნესში მსოფლიოში მეოთხე. ეს ქვეყანა ყოველწლიურად 1 მილიარდი დოლარის ღირებულების ძვირფას ქვებს ყიდის. ალმასის მოპოვებას ახორციელებს სახელმწიფო კომპანია ენდიამა. 1999 წელს ანგოლაში მოპოვებული ალმასების რეალიზებას ეწევა კომპანია ასკორპი, რომელიც პრეზიდენტ სანტუშის უშუალო მითებით ჩამოყალიბდა. ფირმაში წილის 51% ეკუთვნის ანგოლის მთავრობას. წილის დარჩენილ ნაწილს აკონტროლებს სანტუშის ძველი პარტნიორები სამოქალაქო ომის პერიოდიდან და მისი ქალიშვილი ისაბელი. ასკორპს ყოველთვიურად მილიონობით დოლარის ოდენობის დივიდენდები მოჰქონდა. 2000-იან წლებში მსოფლიო მედიაში აწყდა კამპანია ანგოლის სისხლიანი ალმასების თაობაზე. ისაბელი ვითარების გართულებას მოერიდა და საკუთარი წილი ასკორპში დედამის გადააბარა. დღეს კომპანია სხვა სახელით განაგრძობს საქმიანობას. 1997 წელს პრეზიდენტმა სანტუშმა გამოსცა ბრძანება, რომელიც სატელეკომუნიკაციო სექტორს შეეხება. ანგოლის მთავრობამ სიხშირეებზე ლიცენზიის მოსაპოვებლად ღია ვაჭრობა გამოაცხადა. 2 წლის თავზე მან აღნიშნული დოკუმენტი გააუქმა და ახალი ბრძანება გამოსცა. მთავრობა დაიტოვა უფლება სატელეკომუნიკაციო კომპანიისთვის სიხშირე საჯარო ვაჭრობის გარეშე გადაეცა, ოღონდ კომპანია ვალდებული იყო ანგოლას მთავრობასთან სალიცენზიო პირობების სანაცვლოდ ერთობლივი კომპანია ჩამოეყალიბებინა. 11 თვის თავზე პრეზიდენტმა სანტუშმა კომპანია იუნითელს ნება დართო გამხდარიყო ანგოლაში პირველი კერძო მობილური კავშირგაბმულობის კომპანია, თუმცა მან დაიტოვა კომპანიის სააქციო კაპიტალის ფორმირების უფლება. შედეგად ანგოლის სახელმწიფო სანავთობო კომპანიამ სონანგოლმა იუნითელის წილის მეოთხედი მიიღო. ამდენივეს მფლობელი გახდა ისაბელ სანტუში. მისი წარმომადგენელი მოგვიანებით ირწმუნებოდა, რომ 25%-იან წილში ანგოლას პრინცესამ საკუთარი სახსრები გაიღო, თუმცა დეტალები ფართო საზოგადოებისთვის უცნობი დარჩა. იუნიტელის კიდევ ერთი აქციონერი პორტუგალიური კომპანია პორტუგალ ტელეკომი გახლდათ, რომელმაც ანგოლური კომპანიის 25%-იან წილში 12.6 მილიონი დოლარი გადაიხადა. მობილურმა კავშირგაბმულობამ აფრიკის ეკონომიკა მთლიანად შეცვალა. ამდენად ინვესტიციამ, რომელიც აღნიშნულ სექტორში ჩაიდო, მალე მოიტანა მოგება. დღეს იუნიტელი ანგოლაში მომუშავე 2 სატელეკომუნიკაციო კომპანიიდან ერთ-ერთია და მისი მომსახურებით 9 მილიონი ადამიანი სარგებლობს. 2005 წელს ანგოლის ბაზრით დაინტერესდა პორტუგალიელი მილიარდერი ამავე, რომლის ქონებაც რამდენიმე მილიარდი დოლარი განისაზღვრება. მას დიდი სურვილი ჰქონდა კაპიტალი ანგოლის უძრავი ქონების ტურიზმსა და სანავთობო სექტორში ჩაედო. შედეგად მან სანტუშების ოჯახსა და კიდევ ერთი პორტუგალიური ბანკირის ფერნანდო ტელეშთან თანამშრომლობის შედეგად გახსნა ბანკი ბანკო ინტერნეიშნალ დე კრედიტ. როგორც დასავლური მედია წერს, სანტუშების მონაწილეობით შექმნილი სხვა კომპანიების მსგავსად, არც აღნიშნული ბანკის შესახებ არსებობს დეტალური ღია ინფორმაცია წილების რეალური მფლობელების შესახებ. ცნობილია მხოლოდ ის, რომ ბანკის წილის 25%-იანი წილი კვლავ ანგოლის პრინცესას ეკუთვნის. მისმა წარმომადგენელმა ასევე გააკეთა განცხადება, რომ ბანკის წილი ისაბელ სანტუშ მამამისმა კი არაჩუქა, არამედ შეიძინა საკუთარი ფინანსებით. კიდევ ერთი ბუნებრივი რესურსი, რომელსაც მდიდარია ანგოლა, ნავთობია. ქვეყანა მოიპოვებს წელიწადში 650 მილიონ ბარელს. მისი დიდი ნაწილი ექსპორტზე გადის. სახელმწიფო სანავთობო კომპანია ქვეყნის უდიდრეს ბიზნეს სტრუქტურად არის მიჩნეული. ანგოლა სხვა მომგებიანი ბიზნესების მსგავსად აღნიშნულ კომპანიაშიც მნიშვნელოვანი წილი ისაბელ სანტუშს აქვს. ანგოლაში კიდევ ერთი ბუნებრივი მონოპოლია, ესაა ცემენტის წარმოება. პრეზიდენტ სანტუშის პრეზიდენტობის პერიოდში არსებობდა აღნიშნული პროდუქციის მწარმოებელი მხოლოდ ერთი კომპანია, მას აკონტროლებდა ფირმა ნოვა ქიმანგოლა. 2006 წელს ანგოლის მთავრობამ კომპანიის მფლობელებს ფირმაში საკუთარი წილის გაზრდა მოსთხოვა. მოტივად პრეზიდენტმა სანტუშმა ის მოიტანა, რომ სამოქალაქო ომის დროს ანგოლა ძალიან დაზარალდა და ქვეყნის რეკონსტრუქციისთვის აღნიშნული საწარმო სტრატეგიულ აქტივს წარმოადგენდა. 2006 წელს ანგოლის მინისტრთა კაბინეტმა გამოსცა რეზოლუცია, რომლის თანახმადაც ცემენტის მწარმოებელ კომპანიაში მთავრობის წილის გასაზრდელად 74 მილიონი დოლარი გამოიღო. რეზოლუციის ტექსტის თანახმად აღნიშნული საბიუჯეტო ხარჯი გამოწვეული იყო საზოგადოებრივი ინტერესებიდან გამომდინარე. ანგოლის მედიის ცნობით ქვეყნის მთავრობამ წილის გამოსასყიდი 74 მილიონი დოლარი ბანკო ინტერნეიშნალ დე კრედიტს გამოუყო, რომელმაც ისაბელ სანტუში და მისი ბიზნეს პარტნიორი ამერიკო ამორიმი ხელმძღვანელობდნენ. გარიგების დასრულების შემდეგ ანგოლის სახელმწიფო ცემენტის მწარმოებელი კომპანიის წილის 99% მიიღო. დარჩენილი 11% კი ბანკო ინტერნეიშნალ დე კრედიტსა და კერძო ინვესტორებს დარჩათ. მოგვიანებით სახელმწიფომ საკუთარი წილი გადასცა კომპანია ციმ ინვესტს, რომლის 30%-იანი წილის მფლობელიც განსაზღვრული პერიოდის განმავლობაში იყო ამერიკო ამორიმი. როგორც მედიაში წერენ, დღეს მისი ინტერესი ანგოლის ცემენტის მწარმოებელ საწარმოში აღარ არის. იმავე წყაროების ცნობით აღნიშნული ბიზნესის რეალური მფლობელი ისევ და ისევ ისაბელ სანტუშია.
2013 წლის იანვარში ჟურნალმა ფორბსმა პირველად დაასახელა ანგოლის პრინცესა ისაბელ დუ სანტუში ოფიციალურ მილიარდერად. ამის შემდეგ ანგოლის სამთავრობო გაზეთმა ჟურნალ დი ანგოლამ, რომელიც ქვეყანაში ერთადერთ ყოველთვიურ გამოცემას წარმოადგენს, გამოაქვეყნა სტატია, რომლის თანახმადაც მთავრობა ყველაფერს აკეთებს ანგოლას იღარიბიდან გამოსაყვანად და ამ ფონზე ისაბელ დუ სანტუშის მილიარდერად აღიარება დადებითად წარადგება ქვეყნის განვითარებას. ეს ძალიან კარგია ანგოლისთვის და ამით ანგოლელები ნამდვილად ამაყობინა, თქვამი იყო სტატიაში. ჟურნალ ფორბსის ბოლო რეიტინგის თანახმად ისაბელ დუ სანტუშის ქონება 3.4 მილიარდ დოლარად არის შეფასებული. ეს იყო დიდი ბიზნესი რადიო პალიტრასა და პალიტრა ტიმის პროექტი.